კიდევ ერთხელ მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9-ზე. დღეს პარლამენტი პრემიერ-მინისტრს ინტერპელაციის წესით მოусმენს. ირაკლი კობახიძე პარლამენტში ქართულმა ოცნებამ დაიბარა. ძირითადი საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც მთავრობის მეთაური დეპუტატების კითხვებს უპასუხებს, მიგრაციის პოლიტიკაა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ფიქრობენ, რომ პრემიერთან ერთად ამ თემაზე მსჯელობა გაამარტივებს იმ პროცესს, რომელიც მიგრაციასთან დაკავშირებით მიმდინარეობს. დღეს თანამედროვე მსოფლიოში არალეგალური მიგრაცია წარმოადგენს ერთ-ერთ სერიოზულ გამოწვევას, მათ შორის საქართველოსთვისაც, რა თქმა უნდა, და ამ თვალსაზრისით აღსანიშნავია განსაკუთრებით ბოლო პერიოდში განხორციელებული კონკრეტული ქმედითი ზომები, ღონისძიებები, რომელიც სახელმწიფოს აძლევს გაცილებით მეტ შესაძლებლობას იმისათვის, რათა გაცილებით უფრო ეფექტიანად ებრძოლოს აი ამ გამოწვევას. თუმცა, რა თქმა უნდა, გამოწვევა კვლავ დღის წესრიგში რჩება და შესაბამისად ინტერპელაციის ფორმატში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ კიდევ ერთხელ მოვისმინოთ, ვიმსჯელოთ იმის თაობაზე, თუ საომავლოდ რა ნაბიჯების გადადგმა არის შესაძლებელი. პარლამენტის პლენარულ სხდომაზე ინტერპელაციის წესით დღეს დეპუტატების წინაშე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი კახაბერ გულედანიც წარდგება. მინისტრი პარლამენტში გახარიას პარტიამ საქართველოსთვის დაიბარა. დეპუტატებმა კახაბერ გულედანს 25 კითხვა გაუგზავნეს, რომლებიც ძირითადად სამინისტროს ფუნქციონირებასა და საჭიროებას შეეხება. კითხვები აქვს იმასთან დაკავშირებით, რატომ შეიქმნა რეგიონული განვითარების სამინისტრო. ამას ღიად და საჯაროდ ამბობენ. რაც ჩემთვის, როგორც ამ ქვეყნის რიგითი მოქალაქისთვის არის გაუგებარი, იმდენად ამდენადაც ჩვენი ხელისუფლების გაცხადებული პოლიტიკა არის ის, რომ მეტი უფლებამოსილება უნდა მივცეთ რეგიონებს და შესაბამისად ამის გამო შეიქმნა სამინისტრო და ამას შეუწყობს ხელს სამინისტროს ფუნქციონირება. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ დიდად თქვათ რაღაც შინაარსობრივ საუბარს ან დისკუსიას არ ექნება ადგილი, მათი მხრიდან იქნება უბრალოდ წარმოდგენა ძალიან მარტივი და იაფასიანი. დარწმუნებული ვარ, რომ ახალი სამინისტროა და ახალი ხედვები ექნება რეგიონების განვითარებასთან დაკავშირებით. ჩვენც რა თქმა უნდა ხალხის ძალა მივიღოთ მონაწილეობას ამ ინტერპელაციაში. ჩვენ კითხვას დავსვავთ მინისტრის მიმართ და ვფიქრობ, რომ ეს წესი და მექანიზმი, რასაც ქვია ინტერპელაციის წესით მინისტრის მოწვევა, საქართველოს პარლამენტში არის ერთ-ერთი მთავარი მექანიზმი იმისათვის, რომ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან კონდეს საკმაოდ მჭიდრო კავშირი საკანონმდებლო ორგანოს. პარლამენტში გრანტების შესახებ კანონში შესატანი ცვლილების კანონპროექტის განხილვა გრძელდება. ინიციატივის მიხედვით ფართოვდება გრანტის ცნება, ასევე სისხლის სამართლის კოდექსის ხდება დასჯადი, სახელმწიფო ორგანოების არაღიარება. როგორც ქართულ ოცნებაში განმარტავენ, აღნიშნული ცვლილებების მიღება ქვეყნის სუვერენიტეტის დაცვისა და გარე ძალების მხრიდან დაფინანსებული დესტრუქციული სცენარების თავიდან აცილების მიზნით გახდა საჭირო. ყოველი ეს ცვლილება, რომელიც ამ ბოლო პერიოდში ჩვენს კანონმდებლობაში განხორციელდა და ეხლაც ხორციელდება, ყველა ეს ცვლილება იყო განპირობებული იმ გამოწვევებიდან გამომდინარე, რომლის წინაშეც ჩვენ დავდექით და რომლის წინაშეც ხელოვნურად დაგვაყენეს. ჩვენ ვნახეთ, რომ დაიწყეს ახალი გზების მოძებნა იმისათვის, რომ დაფინანსებები კანონის გვერდის სწავლით მოხდარიყო. შიგ შემთხვევაში ეს ხმარდება გარკვეული საპროტესტო აქციების, არეულობების, საზოგადოებაში ზედმეტი დაძაბულობის შემოტანას და ასე შემდგომ, ყველაფერი ეს საფრთხეს უქმნის ქვეყნის სუვერენიტეტს. ჟენევაში რუსეთ-უკრაინის მოლაპარაკებები გაიმართა, რომელშიც ამერიკული მხარეც მონაწილეობდა. უკრაინულ დელეგაციას შეხვედრაზე ზელენსკის ოფისის ხელმძღვანელი კირილ ბუდანოვი, რუსულ დელეგაციას კი პუტინის თანაშემწე ვლადიმერ მედინსკი ხელმძღვანელობდა. ამერიკულ მხარეს მოლაპარაკებებზე ტრამპის სპეციალური წარმომადგენელი სტივ უიტკოფი და სიძე ჯარედ კუშნერი წარმოადგენდნენ. მოლაპარაკებები ჟენევაში დღეისაც გაგრძელდება. ჟენევაში სამხრივი მოლაპარაკებების პირველი დღე დასრულდა. ერთობლივი შეხვედრის შემდეგ ჩვენ გავაგრძელეთ ჯგუფურად მუშაობა. დისკუსიები ფოკუსირებული იყო პრაქტიკულ საკითხებსა და შესაძლო გადაწყვეტილებების მექანიზმებზე, როგორც პოლიტიკურმა, ისე სამხედრო ფორმატის ჯგუფებმა დაასრულეს თავიანთი სამუშაო დღეისთვის. მადლობას ვუხდით ჩვენს ამერიკელ პარტნიორებს მათი კონსტრუქციული ჩართულობისა და სტაბილური ტემპით მუშაობის მზადყოფნისთვის. ხვალდილით პოლიტიკური და სამხედრო ჯგუფები გააგრძელებენ მუშაობას.
სამართლიანი არ არის, როდესაც პრეზიდენტი ტრამპი საჯაროდ მოუწოდებს უკრაინას და არა რუსეთს მშვიდობისთვის დათმობებზე წავიდეს. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა გამოცემა Axios-თან ინტერვიუში განაცხადა. ვოლოდიმირ ზელენსკის თქმით, ტრამპის სპეციალური წარმომადგენელი სტივ უიტკოფი და სიცე კუშნერი, რომლებიც მოლაპარაკებებში არიან ჩართულნი, ან უნდა ეცადონ აიძულონ ის უკრაინელ ხალხს მიჰყიდოს მშვიდობის ისეთი ხედვა, რომელსაც უკრაინელები წარუმატებლად აღიქვამენ. ზელენსკის განცხადებით, მდგრადი მშვიდობის დამყარების გზა პუტინისთვის გამარჯვების ჩუქებაზე არ გადის. პრეზიდენტ ტრამპისთვის უკრაინაზე ზეწოლა შეიძლება უფრო ადვილი იყოს, ვიდრე ბევრად უფრო დიდ რუსეთზე, თუმცა მდგრადი მშვიდობის დამყარების გზა პუტინისთვის გამარჯვების ჩუქებაზე არ გადის. ემოციურად ხალხი ამას არასდროს აპატიებს, ისინი არ მაპატიებენ არც მე და არც შეერთებულ შტატებს. უკრაინელებს არ შეუძლიათ გაიგონ, რატომ უნდა სთხოვონ მათ დამატებითი ტერიტორიების დათმობა. უკრაინელები არ მიიღებენ სამშვიდობო შეთანხმებას, რომელიც ითვალისწინებს დონბასიდან ცალმხრივ გამოსვლას და ტერიტორიების რუსეთის ფედერაციისთვის გადაცემას. საფრანგეთი და იტალია პუტინთან საუბრის განახლების აუცილებლობის იდეას იცავენ, რათა თამაშგარე მდგომარეობაში არ დარჩნენ დიალოგში, რომელსაც შეერთებული შტატები მართავს და რომელზეც იქნება დამოკიდებული უკრაინის მთავარი დონორის ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურა. ამ შინაარსის სტატიას ესპანური El País აქვეყნებს. გამოცემის ცნობით განსხვავებული პოზიცია აქვთ გერმანიას და დიდ ბრიტანეთს, რომლებიც მიიჩნევენ, რომ ახლა პუტინთან საუბრის დრო არ არის, რადგან მას არ გამოუხატავს მზადყოფნა უკრაინაზე თავდასხმების შესაწყვეტად და სასტიკი კამპანია დაიწყო უკრაინის ენერგეტიკული და სამოქალაქო ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ. ამასთან ორივე ჯგუფი თანხმდება, რომ აუცილებელია რუსეთზე წნეხის გაძლიერება მის დასასუსტებლად და მოლაპარაკებებში კიევის პოზიციების გასამყარებლად. ასევე იმის დასამტკიცებლად, რომ ევროკავშირი ფლობს ზემოქმედების ბერკეტებს და მხოლოდ ვაშინგტონის დიქტატის მორჩილებით არ შემოიფარგლება. კვლავ საქართველო რუსთავში ახალი საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა კიდევ ერთ ადგილას სანაპიროს ქუჩაზე დაიწყო. პროექტის ფარგლებში სანაპიროს ქუჩაზე 3300 კვადრატულ მეტრ ფართობზე ასფალტის სამფენიანი საფარი დაიგება. მოეწყობა სანიაღვრე სისტემა და დაწნეხილი ფილებით მოპირკეთებული ტროტუარები. დამონტაჟდება გარე განათების ახალი ქსელი. პროექტის სრული ღირებულება 5.834.000 ლარია და ცენტრალური ბიუჯეტიდან ფინანსდება. პროექტი 4 ძირითად ქუჩაზე განხორციელდება. ეს არის მარჯანიშვილის, სანაპირო, ფალიაშვილის ქუჩები. მოეწყობა საგზაო ინფრასტრუქტურა, რომელიც საკმაოდ ამორტიზირებული იყო, გამოიცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები, დაემატება განათების სისტემები და რუსთავს შეემატება კიდევ რამდენიმე მოწესრიგებული თანამედროვე უსაფრთხო ქუჩა. ქალაქში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტის მორიგი ეტაპი დავიწყეთ, რომელიც ჩვენმა გუნდმა სწორედ მოსახლეობასთან შეთანხმებით და ქალაქის განვითარების სტრატეგიის შესაბამისად დავგეგმეთ. ახალციხეში ხანძთელის ქუჩის 32-ში მდებარე საცხოვრებელი კორპუსის ფასადისა და სადარბაზოების სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხით ფინანსდება. მიმდინარე სამუშაოებს ახალციხის მუნიციპალიტეტის მერი ვარლამ ციკლაური გაეცნო. როგორც აღინიშნა, სამუშაოების დასრულების შემდეგ ქალაქის იერსახე და მოსახლეობის საცხოვრებელი გარემო მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. დავიწყეთ ხანძთელის ქუჩაზე საცხოვრებელი კორპუსის სრული რეაბილიტაცია. რეაბილიტაციის ფარგლებში სრულად შეიცვლება კორპუსის გარე ფასადი, ასევე სადარბაზოები. პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. ამ მიმართულებით ჩვენ აქტიურად გავაგრძელებთ მომავალშიც მუშაობას. სამუშაოები მიმდინარეობს გეგმა გრაფიკით გათვალისწინებულ ვადებში. პროექტის ღირებულება შეადგენს 500.000 ლარზე მეტს. პროექტის დასრულება დაგეგმილია ზაფხულის პერიოდში. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ჩაის სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრა გაიმართა. მხარეებმა სექტორში არსებული გამოწვევები განიხილეს. მსჯელობა შეეხო ქართული ჩაის ცნობადობის ამაღლების, დაფინანსების, საკანონმდებლო და ცოდნის გაზიარების მხრივ დარგის მხარდაჭერის მნიშვნელობის საკითხებს. მივიღეთ მოსაზრებების შენიშვნები, ყალიბდებით ერთობლივი მუშაობის ფორმატზე და ვიმედოვნებთ, რომ მუშაობა გაგრძელდება წარმატებით და შემდგომში ანალოგიური ფორმატით გსურს სხვა სექტორების წარმომადგენლებთანაც გავაგრძელოთ მუშაობა. ეს მოლაპარაკებები უკვე რამოდენიმე თვეა მიმდინარეობს და უკვე ქმედით ნაბიჯებზე გადავდივართ, კონკრეტული გეგმა ჩამოყალიბდა. ესეთი ერთობლივი კომუნიკაციით შემდეგ ნაბიჯებზე გადავა და ეს დარგის უფრო წარმატებული იქნება.
პოლკოვნიკ მესიკ ქუთათელაძის სახელობის საჩხერის სამთო მომზადების სკოლას დაარსებიდან 20 წელი შეუსრულდა. სკოლის პირად შემადგენლობას იუბილე წვრთნისა და სამხედრო განათლების სარდალმა პოლკოვნიკმა ზურაბ ხვიჩიამ მიულოცა. ღონისძიების ფარგლებში დაკისრებული მოვალეობის მაღალ ხარისხიანად შესრულებისთვის სამხედროები უწყებრივი მედლებითა და ფასიანი საჩუქრებით დააჯილდოვეს. დღეის მდგომარეობით 1200-ზე მეტ პარტნიორ და წევრ ქვეყანას აქვს მონაწილეობა მიღებული სამთო მომზადების სწავლებაში და გავლილი აქვს სამთო მომზადების კურსები. ამ მიღწევაში უდიდესი ღვაწლი აქვს სკოლის ინსტრუქტორებს, იმ პირად შემადგენლობას და სახელმძღვანელო რგოლს, რომელიც მიუძღვება ამ პროცესებს. მე მინდა თითოეულ მათგანს დიდი მადლობა გადაუხადო. აღნიშნულ ღონისძიებაში დაჯილდოვდა პირად შემადგენლობა სხვადასხვა საჩუქრებით, რაც ჩვენთვის როგორც სამხედროებისთვის დიდი мотиваცია არის და სამომავლოდ შევეცდებით, რომ ჩვენზე მოცემული ყოველი დავალება უფრო მოტივირებულად და უფრო შემართებით შევასრულოთ. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველას, ვისაც წვლილი მიუძღვის იმ გადაწყვეტილებაში, რომ ჯერ ამ ნაწილს მიენიჭა და დაუბრუნდა ბესო ქუთათელაძის სახელი და რომ ყოველ წელიწადს ტრადიციულად აღინიშნება ეს დღე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10-ზე დაბრუნდება. იმედის ეთერს ყოიმედის დილა განაგრძობს. დროებით გამშვიდობებით.